მოგესალმებით. მე ვარ ქეთი ცერცვაძე, მე-12 კლასის მათემატიკის მასწავლებელი. დღეს დავიწყებ გეომეტრიის გადამეორებას. წინა გაკვეთილზე ამოვხსენით 1-4 ქულიანი ამოცანა. მინდოდა საფუძვლიანად მეჩვენებინა, ნაბიჯ-ნაბიჯ, როგორ უნდა გეფიქრათ, რა უნდა გაგეხსენებინათ და იმედია გასაგებად იყო ყველაფერი ახსნილი და მოწოდებული. მოდით ახლა დავიწყოთ გეომეტრიის გამეორება. მე-7 კლასიდან დღემდე რაც გისწავლიათ, იმიტომ რომ წინა ამოცანის განხილვის მიზანიც ის იყო, რომ მეჩვენებინა თქვენთვის, რომ ყოველთვის გჭირდებათ წინარე პატარ-პატარა ცოდნები ერთად. ამიტომ მოდი წინარე პატარ-პატარა ცოდნები ერთიანად გავიმეოროთ. მათთვის ვინც გამოცდას აბარებთ, ყურადღებით მისმინეთ, ვინც გამოცდებს არ აბარებთ, რატომ აქვს გამზადებული აღნიშნული ნახატი. ესენი ვასილ კანდინსკი, ვინც მხატვრობით ხარ დაინტერესებული, ალბათ გსმენიათ. ანუ გეომეტრიული ობიექტები არის ჩვენს ირგვლივ ყველგან. ანუ ნებისმიერი, აი თუნდაც დაფა, მართკუთხედის ფორმა აქვს, ხო? როცა პროგრამირებას აკეთებენ, გარკვეულ მოდელირებას აკეთებენ, რაღაც ითვალისწინებენ პიქსელებს, ან თუნდაც მობილურ ტელეფონებს როცა არჩევთ, ხომ? რამდენი პიქსელია პატარა ერთ უჯრაზე. სულ საუბრობთ რაღაც ფორმაში, რამდენი პიქსელია, ანუ არ გიგონოთ რომ გეომეტრიაზე და რიცხვებზე და მათემატიკაზე არ საუბრობდეთ მაშინ, ანუ ყოველდღიურ ცხოვრებაში მუდმივად ვეხებით მათემატიკას. არის ხელოვანი ხალხი, რომელმაც ასე უბრალოდ გეომეტრიული ფორმები აიღო, ერთი მართკუთხედის ფორმაზე დახატა, გააფერადა და აბსტრაქცია შექმნა და ამით მიმდინარეობა განავითარა ხელოვნებაში და ვასილ კანდინსკი ძალიან ცნობილია აბსტრაქციებით. შემდეგ გაკვეთილზე წინასწარ არ გეტყვით 1-2 გაკვეთილში მოგიყვებით კიდევ ერთ დიზაინერზე, იվ სენ ლორანზე, როგორ გაიკეთა მან დიზაინერის ბრწყინვალე კარიერა გეომეტრიის დახმარებითა და მეშვეობით. ამიტომ მათთვის ვინც არ ხართ გეომეტრიით, ან ფიქრობთ რომ მე რაში დამჭირდება მათემატიკა, იმიტომ რომ არ ვაბარებ მათემატიკას, მოდით მინდა ერთად სხვანაირად შეხედოთ მათემატიკა. ფაქტია, ვასილ კანდინსკიმ ხელოვნებაში მიმდინარეობა გამოიგონა ახალი გეომეტრიის მეშვეობით. მოდით გავიმეოროთ თავიდან შევხედოთ ყველაფერს, რაც გვისწავლია. წერტილი. ესეთი წერტილი. ხო? ისეთი მარტივი ცნებები, ძირითადი ცნებები. არ გააჩნია განზომილებები, არც სიგრძე აქვს, არც სიგანი აქვს, წერტილია. აღინიშნება დიდი ლათინური ასოთი. წრფე. გააჩნია ერთი განზომილება, უსასრულოდ გრძელდება, ხო? ერთი განზომილება ჩაიწერება AB წრფეზე, ან ერთ პატარა ლათინურ ასოს ვაწერთ. მონაკვეთი. წრფის ნაწილია, რომელსაც დასაწყისი და დაბოლოება აქვს და აქვს სიგრძე მონაკვეთს. ესენი არაფერი რთული ჯერჯერობით არ არის. გავიმეოროთ. სხივი. წრფის ნაწილია, რომელსაც აქვს დასაწყისი და დასასრული არ აქვს. ერთი მიმართულებით გრძელდება. აი ამათ ქვია დამატებითი სხივები. ერთი მიმართულებით გრძელდება, ესეც მეორე მიმართულებით. ორივეს აი ეს არის ვთქვათ AB სხივი, AC სხივი. მაგალითად ესე გავაკეთოთ AB სხივია, ესე შეგვიძლია ვთქვათ AC სხივი და ორივე ერთ წრფეზია, ურთიერთდამატებითი სხივებია. სიბრტყე. ბრტყელი ზედაპირი, რომელსაც არ აქვს სისქე, აქვს ორი განზომილება და გრძელდება უსასრულოდ. აი ავიღებთ სიბრტყე, გრძელდება უსასრულოდ, აქვს ორი განზომილება, ვამბობთ DEF სიბრტყე ან ალფა სიბრტყე. ბრტყელ ფიგურებზე რო საუბრობთ მაგალითად, ხომ, ვახასიათებთ სიგრძეს სიგანის მიხედვით და ასე შემდეგ. ამას შემდეგზე კიდევ უფრო გავახმარებთ. მაგრამ როცა ვამბობთ ბრტყელი, უბრალოდ აი ესე გულისხმობთ ბრტყელ ზედაპირს. შემდეგ ვიცით აქსიომები. მათემატიკაში ძალიან ხშირად გვჭირდება აქსიომა არის დებულება, რომელიც იმდენად ჭეშმარიტია, რომ დამტკიცება არ ჭირდება. ყოველი ახალი ვარაუდი, რასაც გამოვთქვავთ, თუ დავასაბუთეთ წინარე აქსიომებით ან თეორემებით, უკვე ახალ თეორემას ვაყალიბებთ, მაგრამ ყოველი ახალი წინადადება მათემატიკაში ან ვარაუდი, რომ დავასაბუთოთ მართალია თუ არა, გვჭირდება აქსიომები, რასაც უნდა დავეყრდნოთ ცხად რაღაცეებს, ძალიან მარტივ ჭეშმარიტებებს, ან წინარე უკვე დამტკიცებულ თეორემებს. აი მათემატიკა იურისპრუდენციისაგან ერთი განსხვავდება. ჩვენ თუ ვამბობთ თეორიას, აუცილებლად უნდა დავასაბუთოთ, რომ ის ჭეშმარიტია. ზოგიერთ მეცნიერებაში მაგალითად რომ ვარაუდი გამოითქვა და მსჯელობენ და ეს ვარაუდი ან ესე არის, ან ისეა, ვერ მტკიცდება, მაგრამ მსჯელობენ, ანუ სხვა პერსპექტივებით განიხილავენ რაღაცებს, მაგრამ მათემატიკაში აუცილებელია დამტკიცება. აუცილებელია ვთქვათ წინარე მარტივი ჭეშმარიტებების საფუძველზე ახალი თეორემა დამტკიცდეს და დავწეროთ რისი დამტკიცებაც გვინდოდა ეს უყვართ ხოლმე ბავშვებს დაწერა RDG
ამიტომ მათემატიკა სხვა მეცნიერებისგან რითი განსხვავდება, რა გვჭირდება, თუმცა იურისტებს ძალიან სჭირდება, იმიტომ რომ ნებისმიერი როცა გამოძიება ან განხილვა, ყოველთვის თუ გინდა დაამტკიცო რამე პოზიცია, უნდა გქონდეს წინა პატარ-პატარა ჭეშმარიტებები ან კანონები, წესები, რასაც დაეყრდნობი, რომ დაამტკიცო, ხო? ანუ მათემატიკის გეომეტრია ანვითარებს ამ მსჯელობა დასაბუთების უნარს. მოდი ახლა აქსიომა. თითოეული ჭრფისათვის არსებობს წერტილები, რომლებიც მდებარეობს ჭრფეზე და არსებობს წერტილები, რომელიც არ მდებარეობს ჭრფეზე. ეს არის აქსიომა. ყველა თქვენ შემდეგ გაიცანეთ კიდევ შემდეგ გაკვეთილამდე ყველას. ორ წერტილზე გადის ერთადერთი ჭრფე, ან ორ წერტილზე გაივლება ერთადერთი ჭრფე, ან ორ წერტილზე ორ ან 4 სხვადასხვა ჭრფეს ვერ გავავლებთ. აქსიომაც. ჭრფეს სიბრტყეს 2 ნახევარ სიბრტყეს ყოფს. აი ავიღეთ ჭრფე ხო უსასრულოდ გრძელდება ერთგანზომილებიანია, ხო? 2 ნახევარ სიბრტყე ყოფს. ჭრფეს ეწოდება ნახევარ სიბრტყის საზღვარი, ნახევარ სიბრტყე აღინიშნება ესე. A. ანუ ავიღებ ჭრფეს და ნახევარ სიბრტყეში დავსვამ წერტილს A. აი აქ თუ დავწერდი B-ს, ვიტყოდი A, B ნახევარ სიბრტყე. ხომ, ანუ ესეც აქსიომა. მონაკვეთის სიგრძე უდრის იმ მონაკვეთების სიგრძეთა ჯამს, რომლითაც იგი იყოფა ნებისმიერი წერტილით. ანუ ავიღე მონაკვეთი და ნებისმიერი წერტილი რო ავიღო, მთლიანი მონაკვეთის სიგრძე უდრის აი ამ მონაკვეთს პლუს მეორე მონაკვეთი. ანუ ესეც აქსიომაა, ხო? ანუ ეს არის ძალიან ცხადი დებულებები. კუთხე. კუთხე შედგება ორი საერთო სათავის მქონე სხივისგან, ანუ აი ორი საერთო სათავის მქონე სხივი და მათ შორის მდებარე სიბრტყის ნაწილი, აი ეს არის კუთხე, სიბრტყის ნაწილი. კუთხის საზომი ერთეულია გრადუსით, წერთ კუთხე B ან კუთხე ABC. ეს ჩანაწერის ფორმაზე გავიხსენოთ. ყოველი სხივიდან მოცემულ ნახევარ სიბრტყეში შეიძლება გადავდოთ 180 გრადუსზე ნაკლები კუთხე და ერთადერთი. ანუ აქეთ შეგვიძლია 180 გრადუსზე, მეტად აი აქედან ორცალ ABC კუთხე რო 2 იყოს და 2-ვე 20 გრადუსი არ არის, 1-20 გრადუსიანი გადაიდება. ახლა კუთხეების კლასიფიკაცია. ვიცით, მართი კუთხე, რომლის გრადუსული ზომა 90 გრადუსიანია, მახვილი კუთხე, რომელიც 0-ზე მეტია და 90 გრადუსზე ნაკლები, ბლაგვი, რომელიც 180 გრადუსზე ნაკლებია და 90-ზე მეტი და გაშლილი კუთხე, ანუ ურთიერთდამატებითი სხივებისგან გაშლილი კუთხე და წრიული. ესეც 180-ია, დაბლაც 180 და სულ 360 გრადუსიანი კუთხე. ბისექტრისა რა არის? ბისექტრისა არის სხივი, რომელიც კუთხეს ორ წოლ ნაწილად ყოფს. აი BD არის სხივი, რომელიც ამ კუთხეს ორ წოლ კუთხედ ყოფს. მოსაზღვრე კუთხეები. აი მაგალითად, როცა ორი კუთხე ერთი გვერდის საერთო აქვს და დანარჩენი ორი გვერდი, ანუ ურთიერთდამატებითი სხივებია, მოსაზღვრე კუთხეები ეწოდება. ანუ ერთი გვერდის საერთო აქვს, ხოლო ორი გვერდი, ანუ ურთიერთდამატებითი სხივებია. ანუ ეს არის მოსაზღვრე კუთხეების ჯამი ყოველთვის 180 გრადუსია. ანუ კუთხე შეგვიძლია აღვნიშნოთ ესები ალფა და ბეტა. ბერძნული ასოებით. ახლა ვისაუბროთ ჭრფეების ურთიერთმდებარეობაზე. თუ ორი ჭრფე პარალელურია, მაშინ მათ შორის კუთხე არ არის, ხო, პარალელურია, მაგრამ თუ კვეთს, ნახეთ, აი გადაიკვეთა. მიიღება 4 კუთხე. აი კუთხე 1, 2, 3, 4. კუთხე 1 უდრის კუთხე 3-ს, კუთხე 2, კუთხე 4-ს. ვერტიკალური კუთხეებია. 1 3-ის ვერტიკალურია, 2 4-ის. აბა დავასაბუთოთ რატო. ნახეთ. კუთხე 1-ს, რომ მივუმატებ კუთხე 2-ს, ხომ 180 გრადუსია. და რო გვერდის საერთოა, ესენი გრძელდება. კუთხის გვერდები დამატებითი სხივებია. ეს გავიგე. ეხლა მოდით აი ამ ნაწილს შევხედოთ. კუთხე 1-ს მივუმატო კუთხე 4, რას უდრის? ესეც გრძელდება, ხო? ანუ აი ეს კუთხე 1 + 4 180-ია. ესე იგი რა გამოვიდა? კუთხე 1-ს 2-ს მივუმატებ თუ 4-ს, მაინც 180 მივიღებ. ახლა კუთხე 1 საერთოა. დავასკვენი, რომ კუთხე 2 უდრის კუთხე 4-ს. ანუ ანალოგიურად კისდება კუთხე 1-სა და 3-ის ტოლობა. ვერტიკალური კუთხეები ტოლია. შეიძლება ორი ჭრფე მართობულად გადაიკვეთებოდეს, აი, მართობული ჭრფეები. ხო, და მაშინ თუ მართობულად გადაიკვეთება, თითოეული 90 გრადუსიანია და 4-ვე კუთხე 90 გრადუსს უდრის. აი, მარტივი ამოცანა განვიხილოთ, მოდით ერთად. გვაქვს მოცემულია ეს ნახაზი და თითოეული კუთხე როგორ ვიპოვოთ. აი ეს არის 90 გრადუსი. ეს თუ 30-ია, აი მისი
ვერტიკალური კუთხეც 30 გრადუსია. აი ეს 180 გრადუსია, 180 - 30 გრადუსი 150-ია. ეს ერთად 90-ია, ეს 60 გრადუსი. ანუ ძალიან მარტივად ვერტიკალური კუთხე თუ იცით, ესე მარტივად შიგნით შეგიძლიათ ყველა კუთხე იპოვოთ. ეს დამოუკიდებლად გააკეთეთ, გთხოვთ. ახლა განვიხილოთ. როცა ორი პარალელური წრფე გადაკვეთილია მესამე წრფით. იმედი მაქვს ნახაზი კარგად ჩანს. გვაქვს ორი პარალელური AB წრფე, A პარალელურია B-ში, C აი ეს მესამე C არის წრფე. აქ მიიღება 4 კუთხე, აქაც მიიღება 4 კუთხე. სულ 8 კუთხე გვაქვს. ახლა რა შეგვიძლია ვთქვათ? კუთხე 1, კუთხე 4-ის ტოლია, კუთხე 8, კუთხე 5-ის, კუთხე 2, კუთხე 3-ის, კუთხე 6, კუთხე 7-ის. და ამ კუთხეებს ეწოდებათ, ანუ ჩვენ ვთქვით, რომ ესენი ვერტიკალური კუთხეებია. ნახეთ, აი კუთხე 3-ს და კუთხე 6-ს, ასევე კუთხე 4-ს და კუთხე 5-ს შიგა ჯვარედინად მდებარე კუთხეები ეწოდება. კუთხე 4-ს და კუთხე 6-ს ცალმხრივად. ნახეთ, აი ესენი ჯვარედინად არის ამ წრფის მიმართ. აი ესე და 4 და 6 ერთ მხარეს არის. 3 და 5-იც ერთ მხარეს ცალმხრივი. ახლა ნახეთ რა ხდება. ჩვენ ხო ვიცით რომ მოცემულ ნახევარსიბრტყეში შეიძლება გადაიზომოს ერთი კუთხე, გარკვეული გრადუსის ტოლი და მასთან მხოლოდ ერთი აქსიომა რო ვთქვით. ამის საფუძველზე შენ შეგვიძლია დავამტკიცოთ რომ მოცემული აი აქ ზუსტად რომ ფორმულირება სწორად თქვა შინაარსობრივად აი აქ მინდა რომ აქვე შეგახსენოთ აი ეს ყოველი სხივიდან მოცემულ ნახევარსიბრტყეში შეიძლება გადავიდოთ 180 გრადუსზე ნაკლები კუთხე და მასთან მხოლოდ ერთი, ხო? აი ამის საფუძველზე დავუბრუნდები იგივე გვერდს, ესე, ნახეთ, ტექნოლოგიების განვითარებამ რა გამოიწვია. აი ესე მარტივად ვოპერირებთ, ხო? აი ეს ყველაფერი მათემატიკის და ფიზიკის განვითარებით მოდის, აქვე მინდა მათემატიკის ხვაწელზეც ვისაუბრო. ანუ მეხუთე აქსიომის საფუძველზე ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ, რომ 5 და 1 კუთხეები ტოლია. ანუ კუთხე 1, კუთხე 4-ის ტოლია, კუთხე 5 და კუთხე 1 ერთმანეთის ტოლია. ერთს რომ 3 მივუმატოთ, არის 180. შესაბამისად, კუთხე 5 რო კუთხე 3 მივუმატოთ, 180 გრადუსია. ესე იგი გამოვიდა, რომ ცალმხრივად მდებარე კუთხეების ჯამი, შიდა ცალმხრივად მდებარე კუთხეების ჯამი არის 180 გრადუსი. შიგა ჯვარედინად მდებარე კუთხეების ჯამი, ანუ 4-ს რომ 6 მივუმატოთ, კუთხე 4-ს კუთხე 6 180-ია. კუთხე 4-ს კუთხე 3 რომ მივუმატოთ 180, ესე იგი 3 და 6 ტოლია. კუთხე 3 უდრის კუთხე 6, კუთხე 4, კუთხე 5. აი ნახეთ რა მარტივად. უბრალოდ ერთი აქსიომაა ხანდახან საკმარისი, ან ერთი წინარე დებულება, რომ რაღაცა აი ამდენი სიახლე აღმოაჩინა მათემატიკაში. როდესაც ვიღაცამ აღმოაჩინა, ესე უბრალოდ შეიძლება მეგობრებთან ერთად ისხდნენ და ესე აღმოაჩინეს, რომ ორი პარალელური წრფე რომ მესამე წრფით გადაკვეთილია, შიგა ცალმხრივად მდებარე კუთხეები, შიგა ჯვარედინად მდებარე კუთხეები ტოლია, შიგა ცალმხრივად მდებარე კუთხეების ჯამი 180-ია. აი მაგალითად, აი ერთი მაინც კუთხე თუ ვიცი, ვთქვათ ეს არის 20. ნახეთ, ეს თუ 20-ია, ესეც 20-ია. შიგა ჯვარედინი 20-ია, ვერტიკალური 20-ია. ეს თუ 160 გრადუსია, ესეც 160. ანუ თუ ორი პარალელური წრფე გადაკვეთილია მესამე წრფით და ერთი მაინც კუთხე იცით, დანარჩენს მარტივად პოულობთ. აი აქ არის მოცემული, აი ღვაბედიდის ამოცანათა კრებულიდან და ქთოფურიას ამოცანათა კრებულიდან ამოცანები. მაგალითად, აი ერთს განვიხილავ, ორი პარალელური წრფი არის გადაკვეთილი და მოდით ახლა გავაანალიზოთ ნახაზი. ეს არის ალფა, ეს არის ალფას პლუს 10. ორი პარალელური წრფე მესამით გადაიკვეთა, ესე იგი ეს კუთხე ამ კუთხის და ამის ტოლი, ესე იგი ეს არის 30 გრადუსი. ხომ, ანუ ნახეთ მარტივად დავაკავშირე ზედა კუთხე ქვემოთ მოცემულ კუთხესთან. მე ვიცი რომ აი ამ სამივე კუთხის ჯამი ერთად უნდა იყოს 180. ალფას პლუს 10 პლუს 30 არის 180. 2 ალფა არის 140. ალფა უდრის 70 გრადუსს. არაფერი. პატარა თეორიების ცოდნით ესე შეგვიძლია უცებ ამოვხსნათ ხოლმე ამოცანები. რას უდრის კუთხე თუ მისი მოსაზღვრე ორი კუთხის ჯამი 100 გრადუსია. ესე იგი არის კუთხე და აქვს ორი მოსაზღვრე კუთხე. მოიცადეთ?
ბეჭდები ნახაზია ესე ზუსტად დავხაზოთ. გვაქვს აი ესეთი კუთხე, რომელსაც აქვს ორი ცალი მოსაზღვრე კუთხე და ამათი ჯამი ანუ ნახეთ ესეც ესაზღვრება კუთხე 1-იც აი ამ ალფა კუთხეს ესაზღვრება აქედან რო შევხედოთ კუთხე 2-იც ალფას მოსაზღვრეა ხო? ანუ რა ვიცით რომ ეს ამოთი ჯამი 100-ია. ანუ მივიღეთ ვერტიკალური კუთხეები ტოლია, ესე იგი თუ ჯამი 100-ია, თითოეულია 50. 50 გრადუსი, 50 გრადუსი, ეს უკვე იქნება 130 გრადუსი. მე გირჩევთ რომ ეს არის 2012 წლის გამოცემა მაქვს თუ არ ვცდები მე სახლში. მაგრამ ახალი გამოცემაებიც არის უკვე კრებული. მესამე თავში არის აღნიშნულ კუთხეებზე ამოცანები და ამოხსენით რაც შეიძლება, რასაც მოვასწრებ და გირჩევთ რომ ბევრი მარტივია ამოხსნათ და მეორე თავშია თოფურის ამოცანათა კრებულში. კიდევ სხვა ბევრი კრებულია, უბრალოდ ეს ორი უფრო აქვთ ხოლმე ხელთ და ამიტომ გავაკეთე აქცენტი, მაგრამ ნებისმიერი თქვენთვის სასურველი კრებული არჩიეთ და ამოხსენით რამოდენიმე ამოცანა, ну 20-30 მაინც ეცადეთ. შემდეგ გაკვეთილამდე გემშვიდობებით, შემდეგ გაკვეთილამდე სასიამოვნო იყო თქვენთან დროის გატარება.